იმიტომ რომ სააკაშვილი არ იყო დემოკრატი, სააკაშვილი იყო დიქტატორი, გვარამია იყო პროკურორი, რომელიც ხალხს ართმევდა ქონებას ღამის 3 საათზე. ნოტარიუსებს იბარებდნენ და აფორმინები, გადაფორმებას აკეთებდნენ ქონებისა. აი ესენი იყვნენ და ეხლა დახატეთ და კიდევ მესამე კეზერაშვილი მედია მაგნატიო. ხო, ეხლა ამას ვინც იწვის ეხლა იმ საქართველოში ცხოვრები უდიდესი ნაწილისთვის, ვინც ეხლა ნაციონალური მოძრაობის სექტაში არ არის, მაგას რო ეტყვი, რომ კეზერაშვილი მედია მაგნატია და დევნას განიცდის, ხო? იმისთვის ეს რეზოლუცია იქნება სასაცილო. და იგივეც მოხდა. აჰა, და რომელი გვარამია, რომელი მედია წარმომადგენელი იყო, ეს ჩვენ ვიცით. წლების მანძილზე მიტაცებული ტელევიზიიდან მოძღვრავდა საზოგადოებას, აგინებდა ყველას, უშველი სიტყვით ტყუილებს იძახდა და სანამ არ უთხრა ევროსასამართლომ, რომ იცი რა, ეს ტელევიზია მიტაცებული გაქვს. და ახლა ეგეთი ადამიანების დაცვთან შემდეგ რო გაიგო, რომ სასამართლო უბრუნებდა ფლობელს, 7 მილიონი მოპარა იმ ტელევიზიას. და ჩაიდო ჯიბეში. და ახლა ვიღაცა ევროპელი კუბილიუსი მეუბნება მე, რომ იცი რა, ეს არის დემოკრატი და მედიის წარმომადგენელიო. ის კუბილიუსი უბრალოდ იტყუება. და მისი მიმდევრები კიდევ. და ახლა ტყუილზე ჩვენ რა რეაქცია უნდა ჰქონდეს? ერთადერთი რეაქცია უნდა ჰქონდეს, რომ ტყუილია.